მოგესალმებით, ეს არის გადაცემა საუბრების სტუდიაში, ჩვენ კი მისი წამყვანები, მუსიკალური სასწავლებლის მასწავლე თემურ ყვითელაშვილი, 176-ე სკოლის მასწავლე ანუკი მამულაშვილი და მე პირველი კლასიკური გიმნაზიის მასწავლე დუკი არისძე გახლავართ. დღეს ჩვენს გადაცემაში სტუმრად მოვიწვიეთ მსახიობები ქალბატონი ნინელი ჭანკვეტაძე და ბატონი ზაზა მიქაშავიძე. დიდი მადლობა მოგზანებისათვის. დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის. მე მინდა პირველივე კითხვით მოგმართოთ, თქვენი კარიერის დასაწყისი პირდაპირ კავშირშია ბატონ მიხეილ თუმანიშვილთან. თქვენი ყავით მისი საყვარელი მოსწავლე და დღესდღეობით ხართ მის დაარსებულ თეატრში. ხომ არ გაიხსენებდით რამე თქვენი სამსახიობო კარიერიდან რამე ფაქტს? ხო, ფაქტები ეხა დამიგროვდა ძალიან ბევრი, იმიტომ რომ ბევრი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც თეატრალური ინსტიტუტი დავამთავრე, მაშინ ინსტიტუტი ერქვა. ჩვენ ორივე, მეც და ზაზაც, ბატონ მიშას მოწაფეები ვართ, მიხეილ თუმანიშვილის. ზაზა არის ჩემს წინა კურსზე, ზაზას ჯგუფი, როცა დაამთავრა ზაზამ ინსტიტუტი, მერე მოვეწყე მე. და ზაზა გახლავთ სწორედ იმ თეატრის, რომელიც თქვენ ახსენეთ, აი იმ დამაარსებლებშია. და მე ვარ ის ადამიანი, ვინც რო დავამთავრე, ბატონმა მიშა მიმიწვია თავის თეატრში წამიყვანა. და უფრო მეტიც ცოტა ხო, მოკეთ მიიღეს მერე გამზადებულ თეატრში. თუმცა ამ თეატრზე სულ ვოცნებობდით, როცა სტუდენტები ვიყავით, აი ჩემ თვალწინ შედგა ეს თეატრი, ახალი თეატრის დაბადება და რასაკვირველია, მე ვოცნებობდი, რომ თუ ბატონი მიშა წამიყვანს თავის თეატრში, ვიქნები მსახიობი და თუ მას არ დავჭირდი მე, ანუ ესეც მოხდა, ეხლა მთელი ჯგუფი არ წაუყვანია ჩვენგან, რამდენიმე ადამიანს გვერგო ეს ბედნიერება, მაშინ არც ვაპირებდი მსახიობის კარიერის გაგრძელებას. ამიტომ მთლიანად ჩემი ბედი დაკავშირებულია ბატონ მიშასთან და მე ძალიან ხშირად მიფიქრეა, რომ არა ბატონი მიშა, მე დღეს სხვანაირი არა მარტო მსახიობი არ ვიქნებოდი, არამედ უბრალოდ სხვა ადამიანი ვიქნებოდი. ამიტომ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ვის შეხვდები, აი ხელობას ვინ გასწავლის. ბატონი მიშა ხშირად ამბობდა ჩვენ საქმეზე, ხელობა უნდა იცოდეს ადამიანმა, ძალიან კარგათო თავისიო და უყვარდეს. და კიდევ ერთი რაც შემიძლია, ხა ფაქტები ძალიან ბევრია, მაგრამ ერთი რამე შემიძლია ალბათ თქვენთვის, რაც მნიშვნელოვანია, აი ბატონ მიხეილის ეს პედაგოგიური მოღვაწეობა იმითი იყო აღსანიშნავი, რომ ის არასოდეს სიტყვით არ გასწავლიდა. მე მაგალითად თეატრი და ეს საქმე შემიყვარდა იმითი, როცა უყურებდი თვითონ ადამიანი როგორ იყო შეყვარებული თავის საქმეში, როგორ მთლიანად იყო გადადებული ამისთვის. და ყოველთვის ასე ჯობს ხოლმე, აი რაღაცა ალბათ თქვენც დაკვირები ხართ, არა? რაც არ უნდა გიგითხრან, რომ აი კარგად ისწავლე, წაიკითხე წიგნი, თუ ხედავ რომ შენი მშობელი არ კითხულობს, ვინც გეუბნება, ის თვითონ არ კითხულობს, არა? ან მისთვის ეს არანაირი ღირებულება არ არის. შენთვისაც ეს არ ხდება მაინც და მაინც მნიშვნელოვანი. ამიტომ ყოველთვის ალბათ საქციელით, მისი დამოკიდებულებით, თვითონ როგორ ექცევა იმას, რასაც შენ გეუბნება, თვითონ როგორ აკეთებს ამას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ბატონი მიშა არა მარტო ჩემთვის მარტო პედაგოგი არ არის, ის ძალიან დიდი რამეა ჩემთვის. ის არის ასე ვთქვათ, ჩემი ცხოვრების მეგზური, გზამკვლევი, იმიტომ რომ დიდხანს ვიყავით ჩვენ ერთად ძალიან. ფაქტურად სტუდენტობიდან პატარა გოგო ვიყავი და მე მთელი ცხოვრება სანამ ბატონი მიშა არ გარდაიცვალა, მის თეატრში ვიყავი, მის სპექტაკლებში მონაწილეობდი. ასე რომ ეს დიდი ბედნიერება, როცა ასეთი ადამიანი შეგხვდება დასაწყისში. ჩვენ ხელობაზე რო თქვა ნინელი, მის თეატრს თავიდან 75-ში დაარსდა თეატრი, მე დარბაზი გაიხსნა, აი სადაც ახლა ჩვენი შენობა 78-ში და ერქვა სახელოსნო. მე 80 წელს ბატონი ეროსი ჩვენთან თამაშობდა. ეროსი მანჯგალაძე, მაინც უნდა უთხრათ ახალთაობას. ეროსი მანჯგალაძე, ბატონი ეროსი და დირექტორობა რო შესთავაზა, ერთი პირობა წავუყენა იმ შემთხვევაში, მოვალო თუ თეატრს დაარქმევ. აბა მეწარმეების დირექტორი ხო არა ვარ, არტისტების დირექტორი ვარ. გააპროტესტა სახელოსნო ძალიან. მე გადაერქვა თეატრი. დღეს უკვე ბატონ მიხეილ თუმანიშვილის სახელს ატარებს ეს თეატრი. კინომსახიობთა თეატრი. თავიდან იყო კინომსახიობთა. ქალბატონო ნინელი, ჩვენ ვიცით, რომ ყველა მსახიობს აქვს თავისთვის გამორჩეულად საყვარელი როლი და რომელი როლია თქვენთვის გამორჩეულად საყვარელი? ხო, არ მიყვარს ეს კითხვა, იცი, და საერთოდ მსახიობებს არ უყვართ სიმართლე გითხრა, მე მგონი. ყველა როლი საყვარელია. ხო, აი ეს რაღაც ბანალურად ყველა პასუხობს, რომ ეს შვილივით გიყვარს შენი როლები, თუმცა შვილივით შეუძლებელია, რომ როლი გიყვარდეს, ეს წარმოუდგენელი რაღაცაა, მაგრამ ძალიან გიყვარს ის, რასაც აკეთებ, რაზეც დაგიხარჯავს შენი ნერვები, ასე ვთქვათ, შენი ყველაფერი ენერგია გიყვარს.
თუმცა მაინც შეიძლება რომ გამოყო რამდენიმე როლი, მე მაგალითად იცი რის მიხედვით და აი რა ითამაშა ჩემ ცხოვრებაში. დარაბებს მეღმა გაზაფხულია, ნინიკო. თვითონ შეიძლება უფრო უკეთესი როლებიც მითამაშია, მაგრამ ეს როლი ჩემთვის ძვირფასია, იმიტომ რომ ზაზას დამაკავშირა, ხო? კი არ შევხვდი, მანამდეც ვიცნობდი სტუდენტობიდან, მაგრამ ფაქტიურად ამ სპექტაკლზე მუშაობის დროს ჩვენ იქ შეყვარებულებს თამაშობდით, ასე თქვა გახდა საჯარო ჩვენი ურთიერთობა და უკვე ყოველ შემთხვევაში რაღაცნაირად ხო, არ არსებობდა, ხო? თავდებოდა. ხო, მაგრამ როგორც ზაზაბობს იქ სპექტაკლში ჩვენ შორდებოდით ერთმანეთს, მაგრამ ცხოვრებაში ეს ასე არ მოხდა და ამდენი წელი 33 წელია მედაზაზე ერთთავად. ამიტომ ეს როლი ბუნებრივი ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანია ჩემ ცხოვრებაში. ასევე გამოყოფთ ახლა რასაც მეუბნებით, რომ ეს საყვარელი როლი. ძალიან მიყვარს ჩვენი პატარა ქალაქი, არის ასეთი ბატონ მიშა თუმანიშვილის სპექტაკლია. მისთვისაც ერთ-ერთი საუკეთესო და საყვარელი სპექტაკლი, სადაც მე დედას ვთამაშობ. დედას თამაშობ პატარა გოგონასი და მინდა გითხრათ, რომ ეს როლი მაშინ ვითამაში, როცა არც დედა არ ვიყავი და ძალიან პატარა ვიყავი მაშინ. და ის, რაც მე ამ ქალს სპექტაკლის მიხედვით კიბილი ხვდება, აშოროს ყველა დედას. და ბუნებრივია, ეხლა ეს შეუძლებელი იყო, რომ მაშინ მე მცოდნოდა, მაგრამ ყველა მსახიობს თავის შიგნით აქვს რაღაცა გამოცდილება. შეიძლება თავისი არა, აი რაღაც წაკითხული, ვიღაცის. Ну, იმ შემთხვევაში ეს იყო დედა ჩემი. მე როცა რაღაცას იქ ვაკეთებდი, მე ვფიქრობდი აი დედაჩემზე, დედაჩემი როგორ განიცდი და როგორ ნერვიულობდა. კოპირებას კი არ ვაკეთებდი, მაგრამ მე მახსენდებოდა ასეთ სიტუაციებში, რაიმ ალბათ რა დაემართებოდა დედაჩემს, ალბათ როგორ იყო ქორწილის დღეს ანერვიულებული, აი როგორი იყო როცა სკოლაში რაღაც უდ ნიშანს მივიღებდი, ალბათ დედა როგორ ამას განიცდი, აი როცა არ ვჭამდი, ან ავათ რო ვიყავი იმას რა ემართებოდა. ეს რაღაც გროვდება ეს გამოცდილება და მე შენ იყენებ ამას და თვითონ სპექტაკლი ძალიან მიყვარს და ეს ქალბატონი ქეთევანი, ვისაც თამაშობ, ძალიან მიყვარს. ძალიან მნიშვნელოვანია და ერთს ვიტყოდი კიდე, ბოლო ბატონ მიშასთან ნამუშევარი ძალიან ძვირფასია ჩემთვის, იმიტომ რომ ეს არის ბატონ მიშასთან ბოლო ჩვენი ასე თქვა შეხება ამფიტრიონ 38, სადაც მედაზაზა ისევ ცოლქმარს და შეყვარებულ წყილს თამაშობდით, მაგრამ ამჯერად ეს ქალი ერთგული თავისი ქმრის და ესეთი ფრანგული კომედია, ძალიან კარგი დრამატურგი ჟიროდუსი და მე ძვირფასება სწორედ იმიტომ, რომ ეს ბატონ მიშასთან ესეთი ნამუშევარი. მაქვს კიდევ ერთი ესეთ საყვარელი როლი, ვოდევილები, არ ვიცი ნანახი გაქვს თუ არა, ჯერ დაიხოცნენ, მე იქორწინეს გოგი მარგველაშვილის მიერ დადგმული სპექტაკლი, სადაც აბსოლუტურად განსხვავებულ ადამიანს თამაშობ. ეს არის ვოდევილი, ჩემთვის პირველი, იმიტომ რომ ყოველთვის მეგონა, რომ ვოდევილში ვერ ვითამაშებდი, თუმცა დიდი სიამოვნება მივიღე და როგორც ამბობენ, მაყურებელიც ძალიან დიდ სიამოვნებას იღებს ამ როლისგან. და ამიტომ ეს მეძვირფასება, ეს იმდენად განსხვავებული ტიპაჟი, ასე ვთქვათ, რომ აი საკუთარი დედაც კი ვერ მცნობდა ამ როლში და ის დედაჩემის მეგობრები, მე მომიყოლია ეს ამბავი, რომ დედაჩემის მეგობრები როცა სპექტაკლზე დავპატიჟე, უფრო სწორად დამეპატიჟნენ, რომ რა არისო ყველა ნახა და ჩვენც გვინდაოდა, მე თვითონ დედა მე მოვიდნენ, რაზეა ლაპარაკი, ვის ხელშიც გავიზარდე, ასე ვთქვათ. და საღამოს დედაჩემს დაურეკეს, რომ ინაო, ძალიან ვისიამოვნეთო, გაიხაროს რა კარგი ნინელი, დაგპატიჟავ, რა კარგი სპექტაკლია, ოღონდ ნინელი არ თამაშობდაო. დედაჩემ მოთხრა, როგორ არ თამაშობდა, რომ ნინელი სხვა არავინ არ. არა, ნინელი არისო, როგორ ეხა ინა ვიყავი. ხო, ამდენად ეს ამიტომ მიყვარს, რომ ძალიან ესეთი ასეთი ექსპერიმენტია. ქალბატონო ნინელი არ შემიძლია. სულ მე უნდა შემეკითხოთ ყველაფერს. არა, რა თქმა უნდა. კარგი. არ შემიძლია ამასთან ერთად არ კითხოთ. არის თუ არა ისეთი როლი თქვენთვის, როგორც განებივრებული ადამიანისთვის როლებისგან, რომელსაც ნინელი ჭანკვეტაძე დღევანდელი გადმოსახედიდან დიდი სიამოვნებით ითამაშებდა? აი ეს შეკითხვაც მაინც და მაინც არ მიყვარს და გეტყვი რატო. იმიტომ რომ მსახიობის პროფესია სამწუხაროდ შეიძლება საბედნიეროდ არ ვიცი, დამოკიდებულია სხვაზე. აი მსახიობს ძალიან იშვიათად და აქვს არჩევანის უფლება. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ქვეყანაში ასეა და ისედაც მე ვფიქრობ, იმიტომ რომ იცით რა არის, თუ რეჟისორს არ მოუნდა შენი დაკავება, მაინც და მაინც იმ როლში, რომელზეც შენ ოცნებობ და იმას არ უნდა, ვიღაცა სხვას ხედავს ამ როლში, რაც საერთოდ არ უნდა ის პიესა რო აიღოს და დაადგას რეჟისორმა. ამიტომ ჩვენ დამოკიდებული ვართ რეჟისორზე. დამოკიდებული ვართ რას შემოგთავაზებენ ყოველთვის.
რომ ჩვენ თვითონ არ შეგვიძლია დადგმა, იმიტომ რომ მე საერთო წინააღმდეგი ვარ, როცა მსახიობი იწყებს დადგმას. ეს ეტყობა უკვე გამოსავალი აღარა აქვს საწყალ მსახიობს, იმიტომ რომ არავინ არ აკავებს, ან ისე არ ათამაშებენ, რომ რაც აი სწორედ მას უნდა რომ გააკეთოს და მე ეტყობა რაღაცა განებივრებული მსახიობი ვარ, ყოველთვის თავაზობენ როლებს და ნუ მეტნაკლებად მომწონს, რასაც თავაზობენ, მაგრამ ყოველთვის ვთქვი, რომ მერე ის სამუშაო გავხადო აი სწორედ სანატრელი და საოცნებო. ესე მირჩევნია ამ პოზიციაში ყოფნა, ვიდრე ეხა მე ველოდო რომ აი ამაზე ვოცნებობდა, ნეტა ვინმე ოდესმე თუ დამაკავებს. წლები მიდის და არის რაღაც როლები, რომელიც მე ასაკის გამო რაც არ უნდა ვიოცნებო, უკვე არ შეიძლება. დღეს უკვე ჯულიეტა არ შეიძლება რომ ვითამაშო, გავიარე უკვე ეს პერიოდი და ეხა რაც არ უნდა ვიოცნებო, ძალიან სულელი ვიქნები და ისიც სულელი იქნება, ვინ შემომთავაზებს ამ როლს. კავლუნელი, მოგვიყვებით შეიძლება აი თქვენ აი მომავალ გეგმებზე. მომავალ გეგმებზე. კი ბატონო. ამასაც ხო იცით რომ სახიობებს არ უყვართ მომავალ გეგმებზე საუბარი, იმიტომ რომ არიან ასე ვთქვათ დავარქვათ ცრუმორწმუნეები ამ გაგებით, აი სახიობი ყოველთვის რაღაც რიტუალებს აკეთებს, იცით თქვენ რომ აი როლი თუ დაგივარდა ძირ სამჯერ უნდა დააჯდე, იმიტომ რომ ეს რა ქვია შეიძლება მერე ცუდად წაგივიდეს საქმე, არის ესეთი მოსაზრება რომ როცა სპექტაკს ამზადებ მზესუმზირ არავინ არ უნდა ჭამოს იმ პერიოდში და დარბაში, იმიტომ რომ ეს სპექტაკლი აუცილებლად გაფუჭდება და ასე შემდეგ. ეხლა იცით რა, დასაწყისში ალბათ მეც ვაქცევდი ამას ძალიან დიდ მნიშვნელობას. მაგრამ მე როცა რაღაცა პერიოდი გადის და რაღაც შენ ცხოვრებაში დაუშვათ შემოდის, რასაც გქვია ეკლესიური ცხოვრება, რასაც გქვია ეკლესია, ნელ-ნელა ეს შენთვის ხდები, რომ ეს არის ძალიან დიდი სისულელი, ასე ვთქვათ და ამაზე არ არის ჩვენი ბედი დამოკიდებული. დააჯდები თუ არ დააჯდები იმ როლს, თავარია როგორი ითამაშებ. და ნელ-ნელა ესენი უკანა პლანზე გადადის. თუმცა მე მაინც ვიტყოდი, რომ არის რაღაცა თეატრში ჩვენთან რიტუალი, რომელსაც ჩვენ ვაკეთებ და ამას ქვია ელემენტარულად სპექტაკლის წინ ჩვეულებრივ სანთელს ვანთებთ და რაღაცნაირად ეს გარდა იმისა, რომ აი რაღაც ჩვენ ერთიანობას გამოხატავს, ძალიან ბევრი მსახიობი, თვითონ ბატონი მიშა უკვე წასულია იმ ქვეყნად არის და ჩვენ ყოველ სპექტაკლის წინ რაღაცნაირად პატივს მივაგებთ ხოლმე იმ ადამიანებს, ვინც დღეს ჩვენთან ერთად არ არის, თუმცა თქვენ იცით, რომ ეს კავშირები ყოველთვის არის ადამიანებს შორის, წასულებს, ცოცხლებს შორის და ჩვენ ყოველთვის გვეხმარება და გვჭირდება იმ ადამიანების დახმარება ნებისმიერ საქმეში და ამიტომ აი ეს რიტუალი მაგალითად ჩვენთან დღესაც შემორჩენილია და ამ რიტუალს ვაკეთებთ. თუმცა ხა სხვა უკვე ვისაც როგორ გაიხარდება და ვინც როგორ თulis თავის ცხოვრების ეტაპზე. აი ეს მინდოდა მეთქვა და შეკითხვა დამავიწყდა რამ კითხე იმდენი ვიმოპარაკე. სამომავლო გეგმებზე.